საერთო კავშირის სკენარ არის მხოლოდ სიტყვები. და სამწუხარო და ამ მომენტამდე პრეზიდენტი მხოლოდ სიტყვები შემოიბარა. რო არი უკვე ის ქმედებაზე გადავიდეს, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალისტები და ზოგადად თელი საზოგადოება დავიღალეთ მხოლოდ გულზე მჯდის ცემით. ახლა დროა მოქმედების და პრეზიდენტს ერთადერთი რამ შეუძლია, შეიცხალოს და ის ამას არ აკეთებს. რატომ ეს არ საინტერესო? აი თქვენ რა ეჭები გიჩნდებათ? რატომ შეიძლება არ ეცხება? იცით რა, მე არ მინდა ეჭებზე საუბარი, უბრალოდ ზუსტად ვიცი, რომ თავის მოწონება ევროპისთვის, რომ ჩვენ ევროპელები ვართ, გადის საქციელზე, ამ შემთხვევაში კონკრეტულად პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე. და თითოეული ჩვენგანი ძალიან დაღლილი ვართ კამათით იმაზე, ვინ ვის მიესალმა, ვისთვის უნდა ეთქვა სალამი პირველად, ვის და უდგეს სკამი პირველად და ვის ბოლოს. ანუ ფაქტია, რომ მედია მენეჯერი, ქართული ტელევიზიის მთავარი მედია მენეჯერი დღეს ის ციხეში. გუშინ ქალბატონმა სალომე თქვა, რომ მთავარი არის თავისუფლება. დიახ, მთავარი არხის მთავარი ჟურნალისტი დღეს არის ციხეში და მას საქართველოს პრეზიდენტ შეუძლია მისი შეწყალება. ამიტომ თუ მთავარი არის თავისუფლება, მან ნიკა გვარამია უნდა გაანთავისუფლოს დროა სიტყვიდან ის მოქმედებაზე გადავიდეს.